შენ. მე ვარ ირაკლი და თქვენ უყურებთ იკა საიტს. დღეს ჩვენ ამ ვიდეოში გადავიღებთ მანქანის ტესტებს. ვთამაშობთ Roblox-ს, როგორც ხედავთ. ეს ჩემ ძმასთან ერთად ვითამაშებთ. მიესალმე ლუკა. გამარჯობათ. ანუ დღეს ვტესტავთ აი ამ Fiat 310 თუ არ ვიცი რა როგორ არ ვიცი რა ქვია, მაგრამ Fiat-ს ვტესტავთ, Mini Cooper-ს, მოდი ესე ვიტყვი. ბიჭო, ჩემი რომელი იყო? აქეთა. აქეთა იყო ჩემი, ხო? ამერია. ფერები არ შეგვიცვლია, პირდაპირ დავიწყეთ. და ამ თამაშის სახელს დავწერ აღწერაში და თუ მოგინდებათ თამაში, ეცოდნებათ რა. მაგარი თამაშია, ძალიან რეალისტურია, ვისაც მანქანები მოგწონთ, ძალიან გაგისწორდებათ. აი, მოდი დავიწყოთ. ეს ლუკამ დაქოქა მანქანა, ეხლა მეც დავქოქავ. ესეთი, ჯერ არ გვაზავთ ბიჭო. ესეთი ლამაზი პატარა მანქანა. მოდი სალონსაც ბარემ განახებთ. შეხედეთ რა დეტალიზებულია. მაგრამ ეხლა გადავრთავ მექანიკურად რო ესე ვქნათ. გადავრთო ეს სიჩქარეები, ე? პედალსაც ამოძრავებს ერთამს, ენში ჩავაგდოთ და განახებთ. აი, დაბრა პედალს. ტორმოზსაც აწובה. ეგ არის. კაი. ანუ დღეს მარტო ამ მანქანებს არ ვტესტავთ. ეს დასაწყისში ვტესტავთ ამათ. უფრო მაგარი მანქანები იქნება თან. ხო. უფრო და უფრო ძვირიანი. რეიბიც გვყავს ოღონდ. ლუკას სხვა ძვირიანი მანქანები ყავს, მე სხვა და ორივეს მანქანებს გავტესტავთ. ჩემსასაც და ლუკასაც. კაი, მოდი დავიწყოთ. ლუკა, შენ გამომყევი. კაი ბიჭო, ახლა ნუ აწვევი, ეგრე ძალიანაც არ წავიდეთ. ცოტა ნელა. კაი, მოხო ჩავრთოთ და წავიდა. გელოდები, გელოდები. დავგალე. ხანდახან თუ ცოტა გაჭედა, ანუ ჩქარა რო წავალ ძალიან. ხო, ბოდიშს გიხდით მაგის გამო, თუ გაჭედა ოღონდ, თუ არ გაჭედა, არ გიხდით. აი, ველოდებით და წავიდა. ეს მაგარი ისა. ოხ, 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 ოხ. ცოტათი გადავსცით კაცო. ნახე რა კაი სტარტი აქვს ამაში რა. თქვენ კიდე არ იცით რა მანქანები გელოდებათ. მე ისეთი მანქანები მყავს, ვაიმე. მამა, იცი კიდევ დრიფტის მანქანაც მყავს. მამი იმაზე ჩემ ამ მანქანაზე სწრაფი მანქანაც მყავს. ე. გავაძლიერე და იმიტომ. არა და ამ ლუკას მანქანის მე დადავჩდი. ნაზე ძვირიანი მანქანა მყავს. მაგრამ ნელა დადიოდა და გავაძლიერე და ლუკას მანქანა როგორც დადის, ისე დადის ეხლა ჩემიც. განახებთ მერე რა მანქანებიც. დადავჩით ახლა სამი. კაი, წავიდა ეხლა იმეების დარღვევა. ავარიულები ჩავრთოთ და წავიდა. ვაი, ვაი, აქ არა, აქ არა, აქ არა, აქ არა. აქ არ მინდა. ლუკა უკან გადი. აა, ფრთხილად იყავი. ჯერ არც მოსულა თურმე. წინ. კაი, არ დაგიჭეხო ცოტა. აჰა. ხო გითხარი არ დაგეჯახვი. უკან მე მივიდი. კაი, ეს ვითომ არ მომხდარა. რაც უნდა უნდა ეხლა მოუხვიე რა. არანაირი წესების დაცვა. წავედით. ეხლა სინამდვილეში კი უნდა დაიცვა, მაგრამ ეს თამაშია ხო ხვდებით. ვერ ივიცი. წავედით. ე ბიჭო, შენ ჩქარა წამლოდი ახლა. კაი, ექვსზე დადართო. ისე? ექვსზე არ გადართო. მიდი, ვაიმე. ესეთებიც ხდება, არა უშავს durability ტესტიც გვექნება. ანუ durability ტესტი იმისია, რომ გამძლეობა, ეს გამძლეობის ტესტი. ჩემი ძმაც გადაეშვა, აი აქეთ. სადა ხარ? აი აგერ არის. ძლივს ამოვიდა. ძლივს კი არა. ლუკას ცოტა ტორმოზები არ უჭერს. ლუკას მანქანას, არც ერთ მანქანას არ უჭერს. ეგ იმიტომ რომ უჭედავს ამასაც. კაი, გადმოვიდეთ ახლა. მანქანა? კაი, გარეგნულად ჯერ გარეგნულად დავანახოთ ხალხს. ვანახოთ როგორია. კაი. ამის top speed-ის გატესტვას აზრი არა აქვს, იმიტომ რომ ხო ხედავთ, ანუ რა პატარაც არის და ეხლა ეს სანამ ავა, ხო? ამდე? კი მაინც ჩამოწიე? კი, ამოწევ. არა, არ ამომწევი. არ ჭირდება. პატარაა და დაიტევა თავის ადგილს. კაი. ესეც, ნუ ლუკასიც იგივეა. კაი. ეხლა ლუკა, მოდი ისე ვქნათ, რომ ჯერ ჩემ მანქანებს გამოვიყვან, შენ არაფერი არ გამოიყვან. ჯერ არაფერი არ გამოიყვანო შენ. და ჯერ ჩემ მანქანებს გამოვიყვან, ჩემ მანქანაში შენ ჩაჯდები, ანუ გვერდზე მომიჯდები და ისე წავალთ რა. ტყუილა რომ 200 ჯერ არ დავასვავნოთ, ესე იგი. ეს ერთ წამს სხვაგან დავასვავნოთ. ერთ წამს მე წავშლი. შენ ვაფშე. შალე, всё. დავჯექ. კაი. არა აქ, აქ. მიდი, ჯერ შენ. ესეც ასე. ეს არის გოლფი, ძველი გოლფი. თუ ჟიგული. გოლფი არის ბიჭო. რა ჟიგული. ჟიგულიც იქნება. დაგასპოილერათ ეხლა ჩემმა ძმამ. კაი, ჯერ სალონი. ესეთი მაგარი სალონი გვაქვს. რა შევხედავ. ძალიან მაგარი სალონია. ხმასაც მოგასმენინებთ ეხლავე. ნუ ეხლა არის, გაისროლა. არა უნდა მეთქვა არ ისვრის თქო. კაი. ნუ ეხლა დისკები დიდად გადარეული არ ვარ, არ მომწონს ეხლა დისკები, მაგრამ ამაში ფულის დახარჯვა საკადაობა იქნება რა. აი ამის იმას რა ქვია, სიჩქარის ტესტს იმას ვარ. და ეს არის 4-4-ზე მგონი. კაი, წავედით. ანუ თან მოცურები ვერ ვადრიფტავებთ, იმიტომ რომ მოცურების ისა აქვს, რა ქვია, საწინააღმდეგო. აი დაბლა თუ უყურებთ, ყვითლად რო არის, აი აქ. სადაც ესენია მაგალითად. დაბლა აქ TCS-ის, ანუ ეგ არის ნიშანი იმისი, რომ არ მოგვიცურდეს რა. ხო და ნუ ეხლა ყინულზე ეს რა ქვია, დრიფტავობა შეგვიძლია, მაგრამ ყინულზე გადასვლას მე არ ვაპირებ დღეს. აი ეს არ ვიცოდი, ესე კარგად თუ ისროდა. კაი. სიჩქარე. აა, კაი არის. 140, 160. ოხ. და ჩემი მანქანები უფრო დასიარდება. რომ ისეთი სპიდი არ აქვს, რო არ შეიარაღო. უფრო იდრიფტავებს, მაგრამ არა. მე მყავს ერთი მანქანა, რომელიც აი იცი როგორ დრიფტავებს, აი არ ვიცი. ძალიან მაგრად დრიფტავს. აუ, ოფს, ვაიმე. ძალიან სწრაფი იქნება კარგად. ერთ წამს ახლიდან უნდა ისვამ. მოდი, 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 მოდი. წადი სადაც უნდა იყო. ესე. გადავრთეთ 200-მდე ვარ. რამდენია? მაინტერესებს 200-მდე თუ ავალ, მაგრამ მგონი ვერ ადის. კაი, ნუ 184 აქ მოდი მაქსიმალური ესე ვთქვათ რა. აღარ გავაწვალებ ეხლა მანქანას რა. ტყუილა რატო უნდა გავაწვალო? შუქები რატომ აქვთ ბიჭო ანთებული? აი არ ვიცი. გადმოვიდეთ. ეხლა აი ამ მანქანასაც გარეგნულად დაგათვალიერებინებთ. ესეთი ლამაზი მანქანაა. ასე თუ ისე ლამაზი. საყვარელი მანქანა, მოდი ესე გეტყვით. ჩვენ გვყავს კიდე BMW. ამას მოდი პირდაპირვე დაგანახებთ. დაჯექი შენ. არა. და ნუ დაცინი ხან ამ მანქანას ბიჭო. არ გაცინი. ნახეთ რა მონსტრია შეხედეთ. აი. ეს დავჯდეთ. ამის ხმას მოგასმენინებთ. როგორც ხედავთ, პოპკორნი აქვს. აი ამას უკვე ეტყობა რომ უკანა წამყვანი. ის იყო 4-4-ზე და თან კიდე მოცილობის საწინააღმდეგო ის ქონდა რა ჩართული. კაი. ეხლა განახებთ იმას რა ქვია. სალონს. ვახ ვახ ვახ. წამს ამბობ ამას. ეს არის ლუკა. ეს არის ირაკლი. რატომღაც ჩემ ძმას ეგონა რომ რაც თავის პლანშეტშია იმას დაინახავდით, მაგრამ არ ვიცი რატო ეგონა. კაი, ავაგრძელოთ. აი ამის სპიდ, ანუ ამის სიჩქარეც გავტესტოთ ბარემ. ვახ, ვახ. ხეცია იმენი. მეოთხე წავიდა, წავიდა. მოხვი, მოხვი, მოხვი. მოვუხვიეთ. მიდი, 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 მიდი. ეს უკვე 200-მდე ავა კაცო. ამისთვის პრობლემა არ უნდა იყოს. მეხუთე, მეხუთე, ვაიმე, ვაიმე. გადავიმტვრე. აი ეს წამს. სხვა გეგმა მაქვს. მოდი სხვაგან გავტესტოთ ეს სიჩქარის ისინი. გადავინაცვლოთ ეხლა ჩვენ. ესე გავიხედოთ, კი არავინ არ გამოვა, მაგრამ მაინც ცოტა რეალისტურად კიდე უფრო გავარეალისტუროთ. ეგ არის ჯიკერები ხართ აბა. წავედით. კაი, წავედით, წავედით. ვახ, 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 აქ ცოტა შევანელოთ, შევანელოთ, შევანელოთ. ესე. წავიდა. ასწორებს ბიჭო. 170. ჩემ მანქანამ შევადე. 180. 190. 200. 300-მდე ვერ მივა. ძველი არის, ძველი. ჩემიც ავა. აი. ვა, ბიჭო, კარგად მიდის, ხო იცი? ამ წროვანების მანქანისთვის ძალიან კაი სიჩქარეა. ზედმეტად კაი სიჩქარეც არის. ნუ ეხლა მეტი სიჩქარე არ გვაქვს, მაგრამ არა უშავს. ესე, ვაიმე, ვაიმე. ეს პატარა ავარია იყო. ესეთია რა. მე მთელი უფრო დიდი ავარიები იქნება. არა. მე როცა საჭეზე ვარ, ავარიები არ იქნება. ეხლა უბრალოდ მოცურდათ. არ ვიცოდი მოსახვევი რომ იყო. ნუ. ნუ ესეთია რა. შემდეგი მანქანა იქნება მერსედესი. აი ეს მერსედესი. რატო ტირიხარ, ლუკა? არ ტირი ვარ. რა ჩემი მანქანაა. არა, შენი მანქანამდეც მივალთ. დაჯექი. ჯერ ჩემ მანქანებს. დაჯექი, всё. კაი, პირველი სალონი. ნუ ჩვეულებრივი მერსედესის სალონი. დიდი ახლა, რა ვიცი. მერსედესია რა. მაგრამ კაი სალონია. კაი, წავედით. თქვენთან რამდენი მანქანა დაგვრჩება? მე რა ვიცი. ვნახავთ. ერთ წამს გადავრთოთ ეს. წავიდა. აქ რა ხატია? ჩემ მანქანას აი ყველაზე ძვირიანს ძალიან კაი მოჭიდება აქვს. ისეთი რაც არა, იმიტომ რაღაც რა ხატია აქ. ერთ წამს აქ რაღაცა ვარნინგია წერი. ლუკა. წამს. კი აი მერე ვნახავთ რა. აი ეხლა კიდე გავტესტოთ სიჩქარეები. ასე ეგრევე ძალიან კაია ბიჭო. რატომ მაშინ მზე არ ღვედელში? ეს ლუკასაც აქვს. იმიტომ რომ ღვედი ამ თამაშში ეხლა ღვედის შეკვრა არ არის ლუკა. აი ბიჭო კარგად ვინდის ხო იცი? რა სიტყვი ჰა ლუკა? კი. ამით. ეხლა ძვირიანი მანქანები უფრო მაგარია, მაგრამ უფრო კომფორტულია რა. ესეც კლასიკისთვის ძალიან კაია. ამ ბოლო ცოტათი მაგარი აქვს. ამ ჩემზე მაგარი არა. 220. იდი რა. 250 რა დედა, გავიწყო. მაგარი მანქანა იქნები. აა ეს რა იყო? დღეს სხვა და ვაიმე ვაიმე, რა მოხდა ჩი? არაფერი არ იყო და. ქვები იყო. ქვას გზაზე რა უნდა? მაგისტრალზე ჩემი. დაკეტა აქვს, დაკეტა. აი 227. ანუ მე აღარ გავაწვალებ, იმიტომ რომ ტყუილა უნდა ეს. და რა ბი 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 ბი. წამს ABS ჩავრთო, რომ ესე თვითონ ნელ-ნელა გააჩეროს. რატომ არ მიდის? კაი. ეხლა ხმას მოგასმენინებთ. მე ბარემ დავატე და ბუმ ბუმ. არა, მაგრამ ერთ მაგარ რაღაცას შემოგთავაზებთ. ლუკა, არ დაჯდე შენ. შუაში დადექი გზის, ანუ აი მანდი დექი, მანდი დექი. ეხლა იმედი მაქვს გამომივა. ერთ წამს, ერთ წამს. მე არ მინდა ჩემ ზღვარად რომ იდი არა არა. ახ. ვიცოდი. ეს ხეები იცოდეთ რომ პლასმასის ხეებია. კაი, ამ მანქანის როგორც ხედავთ არ გამოდის. უნდა დამეტაკო ზღვარად რომ იდი წამს. რა დაგეტაკო? ვერ იდრიფტავებ, აბა რას? რო იდრიფტავებ, ვერ დაგეტაკები, იმიტომ რომ თუ კაი მანქანაა, კარგად არ იდრიფტავ. კაი. ესეთი ლამაზი მერსედესია. უცბად. გადმოდი აქ ბიჭო. კაი. შემდეგი მანქანა ეს არის Nissan Silvia, რომელიც დრიფტის მეფეა. აი ეს მანქანა არის დრიფტის მეფე. ეს მანქანა არ საქმეა. მოდი სათამაშო. სათამაშო მანქანა სად იყო ბიჭო? კაი. დაჯექი მანდ. დაჯექი. მე უკან დავჩიტები. კაი. მოდი ერთ დრიფტს შემოგთავაზებთ. მოდი მოვცადე და ბიჭო ძალიან პატარა ადგილი აქვს, იცი შენ. ვიღაცა ჯის ჩემთან ერთად. რა შენთან ერთად? ხო, აი. უი. ჩემი კაცია ეგ. ხსელები მყავს რა. ესეთ დონატებს შემოგთავაზებთ. დონატებს დონატებს. წავიდა. ესეთი მაგარი მანქანაა. ერთ წამს უცბად სალონსაც დაგათვალიერებინებთ. ესე. ესეთი ჩვეულებრივი საჭე, მაგრამ ძალიან მომწონს ეს კლასიკური ისინი. ეგრე არ მომწონს. სალონის ვაიბები. ლუკას როგორც ხედავთ არ მოწონს. ლუკას ურჩევნია უფრო ახალი მანქანები. მე კიდე ესეთიც მაგრად მივასება. ეხლა განახებთ ამის ხმას, ისვრის. ისვის რა? გაიწე ბიჭო არ მოგხმეს. კაი, ნუ გადავწვავთ ეხლა მანქანას. კი, ეხლა დაისვენ. ხო, დაჯექი, ცეცხლებს ყრის. დაჯექი. წავედით. წავედი. ეხლა ამის ტოპ სპიდი. ანუ მაქსიმალური სიჩქარე. ეს იმინა ბოლომდე იწურება. წავიდა. დაიცი? 200 ეგრე, ანუ ძალიან მაგარი მანქანაა რა. ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი დრიფტქარია რა. ჩავარე ქორივით. ყვითელი და შავ მაგა იქნება თუ გამარჯვებთ ამ მანქანას. მიდი რა, მიდი. ოხ. აქ ფრთხილად. მოვატრიალოთ. ბიჭო, რაღაცა მგონია რომ გავფრინდები ეხლა რა, რატო მგონია? ჩემი მანქანა ბოლო აი იმის უნდა ექნება რომ ფრინდები. არა, აღარ ექნება ეგ. ეგ გაჭედილი იყო უბრალოდ. ბაგები იყო. ჩემმა ძმამ არ იცის ბაგები რა არის და მოდი დაუწეროთ კომენტარებში. ანდა იცის, მაგრამ მაინც დავწეროთ. კაი, გვეყოფა. ბაგაჟნიკი აქვს? არა, არ დამიმახსოვრებია ეხლა რამდენი იყო, მაგრამ ხო დაინახეთ რა. ესე. სიო. ესე უმაგრესი მანქანაა. დროზე მორჩები, ჩემი მანქანა დავანაო. შემდეგი მანქანა ეს იქნება ეს მანქანა, ნუ პირდაპირ გადავა. ოპა. შემდეგი მანქანა ეს იქნება Porsche. სად არის ბიჭო? სად წავიდა? აგერა. ავი აგერ. ეს არის Porsche Taycan-ი. ესეთი ულამაზესი, როგორ ვთქვა, რა ქვია ამას? გადაკურული ფირით, ნაკლეიკით. ტაბლეტი აქვს თუ არა? ტაბლეტი, ანუ პოლონურადაც და ინგლისურადაც ეგ ნიშნავს პლანშეტს. ამას გონია რომ პლანშეტია, მაგრამ სინამდვილეში უბრალოდ ეკრანია. კაი. ეს არის ელექტრო ახლა. Porsche Taycan-ია ეს. ნაკლებ მეგონი წინ კამერა აქვს. ეს კამერა არ არის. აი ამაზე იძახით ეს შუაში რაც არის. ეს. ეგ არის რა ქვია იმას ბიჭო? კომპასი ისევეთ რა. მგონი. მგონი ეგ არის. კომპასი. კაი. ერთ წამს ჯერ არაფერი არ მინახებია. ეხმა. ესეთი ლამაზი სალონი აქვს, უმაგრესი, სადაც ლუკა ზის. ეს რა ქვია, შავ-თეთრი ლუკა. ეხა იცი რას გინდა? რას მიზავს არ ვიცი. კაი, ესეთი ყველგან თითქმის, რა ვიცი, სენსორებია ყველგან, რა ვიცი. აი აქაც სენსორია, მაღლაც სენსორია. საჭეზე სენსორებია, რა ვიცი. ძალიან მაგარი მანქანაა რა. ამიტომ მოდი გადავიდეთ. ხალიჩაც აქვს. ხალიჩა ეგ არ არის ლუკა. ეგ ფეხების დასადები. კაი. არა უშავს. მოდი ახლა გადავიდეთ სიჩქარის ტესტზე. ხმას. ხმა ამას არ ექნება, იმიტომ რომ ელექტროა. თუ გინდა განახებ. ძალიან პატარა ხმა აქვს, არ ვიცი ვაფშე ვიდეოში თუ გაიგებთ მაგის ხმას. ამიტომ მოდი წავიდეთ რა. აი ახლა შეიძლება გაიგოთ. დენის. როგორც ხედავთ, პირდაპირ ავიდა ვაიმე, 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 ფრთხილად, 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 ფრთხილად. არ დავჯახებულ ვარ, არა, ავცდი ყველახერს. აქ მოსახვევია და მაგიტოა ესე. მოდი აქ 200 შემოვიდეთ მოსახვევში. ცოტა არანორმალურია ეგ. არანორმალური სიჩქარეა. მოდი წავიდეთ, ვსიო. გავუყარეთ ბოლომდე და წავიდა. არ უშვებთ. მოდი 300-მდე ადი რა. ადი 300-მდე. ბიჭო, პორშეს რა ჭირს? მანამდე ტესტავდი სიჩქარეზე და რაღაცნაირად აბარძგალებს თითქოს. ძალიან ძალიან ჩატე მანქანაა და მერე უნდა დავამძიმო ერთი. თორე ესე თუ გადავარდი საიდანვე სადღაც რო გადავარდი არ მინდა. კაი. 289 იყო მგონი? აი, რაც ხო დაინახეთ რა. და ჩემ მანქანა კიდევ 300-მდე ავა. კაი. ეს ჩვენი სპიდ ტესტი. ვახ. კაი, დავატორმოზოთ. ესეთი ლამაზი პორშეა, ძალიან მომწონს. ფარები ერთი და ორი ფანარი, ესე. უკან ავარიულებიც ესეთი აქვს. ძალიან ლამაზია ბიჭო, ძალიან. კაი, გადამოვიდეთ. ესე გამოიყვანება ჩვენი Porsche. ჩემი Porsche, უბრალოდ. კაი, შემდეგი მანქანა. ლუკა ნუ მპარავ მანქანას, გთხოვთ. შემდეგი მანქანა ეს არის BMW. დარჩი მანდ ეხლა. წავალ ეხლა მე მარტო. ლუკა დარჩება მარტო. არ დარჩება. დარჩება მარტო. აი მაშინ დამიკვევ ხა. არა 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 არა. მანქანების დასპოვნება, აი ეგრე არა. წინასწარ მანქანებს აღარ ვაჩვენებთ. დაჯექი. დაჯე. მათ არც ვაჩვენებთ, ეს ბევრი არა, მაინც არა იყო. კაი, წავედით. მიდი ახლა ჩვენ არა დაჯექი. წავედით. ზის ლუკა, ზის. ეს შავ-თეთრი კაცი. თეთრ-შავი უფრო სწორედ. წავიდა. მესამე, მეოთხე, დავაი, წავიდა, წავიდა, წავიდა. მეხუთე. ანუ იმხელა ხმა აქვს, რომ სალონშიც მაგრად შემოდის ბიჭო. BMW არა. ხეცია იმე. ბიჭო, მიდი, მიდი, მიდი. ეს მაინც უნდა ავიდეს რა, მიდი, რა 300, მიდი, მიუკაკუნე 300. არის, კი, მიდი, მიდი რა, ადი. აუ, არა, რა, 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 რა. ავარია, ავარია. არა, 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 всё, დავიმორჩილე, დავიმორჩილე. ყინულზე არ გადავდივართ, კაია ეგ. იმიტომ რომ 2 საათი მომიწევს მერე ამოსვლა. კაი, როგორც ხედავთ, 290 კილომეტრ საათში განახორციელა ამ უმაგრესმა მანქანამ. და გათვალიერებინებთ ახლა ავარიულებს, წინა ფარებს და ასე შემდეგ რა. ესე, ეს პირველი წინა ფარი, ანუ ფარები. ეს ჩამქრალი, ანთებული და აჰა. წინიდან, აი ესეთი ლამაზი მანქანაა. თან აქაც ანათებს. ესე. უკნიდან აი ესე გამოიყურება. ხმასაც ეხლავე მოგასმენინებთ, რა ვიცი. ეს მაგარი იყო. ძალიან კაი ხმა აქვს. მე მაგარად მომწონს. ამაში გადავიხადე 169,000 მგონი. ო, მაგდენი ყიდა. კაი. მგონი ჯობია გადმოვიდე, ხო? მგონი კი. გადმოვიდეთ და შემდეგი და მგონი ბოლო მანქანაა ჩემი მანქანებიდან. ანუ კიდე გაქვს. ეგ პავოროტნიკი კი არ არის. ეგ არის ავარიულები. აქ წითელი გაქვს, აქ ის. აქ წითელი. და ჩემი მანქანა არის Porsche GT 3 თუ 4, აა სამი არის მგონი, არ ვიცი. ესეთი ულამაზესი ფერი არის. ძალიან ლამაზია, აი ძალიან. ეხლა განახებთ ჩვენ ძალიან მაგარ მანქანას. ესე. ერთ წამს ხმას ბარემ მოგასმენინებთ. ეს. კაი. ბარემ ავარიულებსაც განახებთ და შუქებსაც და ყველაფერს. ესეთი ლამაზი პატარა ზოლები აქვს. წინიდან წინ არა აქვს? ა კი აქვს, აი. რა ჭირდება, თუმცა მის მანქანაზეც აქვთ. არ ვიცი ახლა რა შემეკითხა, მაგრამ არა უშავს. მაინც ვერ გავგებდი. კაი. ეხლა ფარები. ეს ჩამქრალი. ანთებული და აჰა. ძალიან ლამაზია. კაი, მოდი იყოს ესე. ან და ბარემ თენდება რაღაც თუ. დავბრძდეთ? კი არ და. ეს სალონი ჯერ. ესეთი ძალიან ახინჯი კაცი გვიზის აქ. ძალიან ლამაზი სალონია. ესეთი ძალიან მახინჯი კაცი გვყავს. აქ ახატია რომ აი ეს airbag-ის warning-ი, იგივე გაფრთხილება ქართულად რო გავათვალოთ. ანუ რაც ყველა მანქანაში არის ალბათ, რომ ბავშვის სკამი აი აქ ესე არ ჩავდოთ, რომ ბავშვი მერე არ გაისროლოს. აი აქ ჩვეულებრივია. ოხ. კაი. და ესე აქ ისა გვაქვს. მზე გამოვანათა. თუ უკან გავანათა. აი არ ვიცით. წავედით, მოდი. ნუ შეხედეთ ბიჭო. რა მორჩილი ისაა მანქანა, აბა შეხა. აბა შეხა. სადაც უხევ იქ მომყვება, ანუ რა. არანაირი პრობლემა არ მეკაჩება იქ წავიდეთო. როგორც BMW მაგალითად კუდს იგდებს, ოხ. მე მაგარი მორჩილი მანქანაა და ძალიან მომწონს ეს. ესე ამასაც იგივენაირი ისენი აქვს. აბარძგალებს ამასაც. ეს არის ჩემი მანქანა, რომელიც 345-ით მიდის, მგონი. ვნახავთ მაგასაც. მიდი, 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 მიდი. 346, 346 არის მაქსიმუმი. აი, ერთამს ცოტა კიდე გავიაროთ. აი ამას ხო ხედავთ ახლა ხელი რო იმარჯვება. ეხლა მე კი არ ვუხვევ. ანუ აბარძგალებს მე მანქანას, ისე ჩქარა მიდის, რომ ანუ თავს ვერ იკავებს, ანუ რატომღაც რა არ ვიცი რატომ. ისეთი ძალიან მაგარი მანქანა, აი ზეც გეუბნები. კაი. ნე რაში ვარ რაღაცა ხლა. ეს და ძლივს მოვიდა ეხლა, არა, არა, ერთ წამს. ერთ წამს, ჯერ კიდე დამრჩენია ორი მანქანა დარჩენილი. ამათ უცბად ვიზავთ ლუკა. ლუკა ცოტა ხმამაღლად შეგიძლია რომ ილაპარაკო, იმიტომ რომ არ გვესმის. ეს მანქანა დიახ მე არ მომწონს, ეს არის Hyundai. Hyundai. დაჯექი ბიჭო. კაი. სანამოსაც განახებთ. საოჯახო მანქანა არა, რა გითხრათ ეხლა. ეს მილებს გაძლევს, ანუ რაც უფრო მეტ მილს გაივლის, მით უფრო მაგარი მანქანა გექნება და ერთ წამს ახალი მანქანის ყიდვა შეგვიძლია, ამ მილებით უფრო სწორედ გახსნა. ეს არის Toyota, მაგასაც ანუ განვიხილავთ. ერთ წამს უკვე მე რატომ მივდივარ, არ ვიცი, მოდი მოვატყეოთ. ოპ. ლუკა, შენი აზრით რამდენით წავა? აი ეს საოჯახო მანქანაა. მე მარტო ან 100 კილომეტრი, კაი. 100 კილომეტრი საათი ძალიან ცოტაა, მაგრამ მოდი მე ვიტყვი 200 და მეტი არ არის. იმიტომ რომ ზოგ საოჯახო მანქანას უბრალოდ ლიმიტი აქვს რა და შეუძლია ნუ 100 ნაღდათ არ იქნებოდა. ზოგ საოჯახო მანქანას ვაფშე 220, 240 და ასე შემდეგ შეუძლია. ანუ ლიმიტი აქვთ რა. მე მგონია 200-მდე ავა. 200 ხო იცი შენ? როგორც ჩანს ამას ლიმიტი არა აქვს. რაც აქვს ნამდვილი სიჩქარე, აი იქამდე ადის. 225, 226, 227, 28, 29, 30. რა რაზე გეუბნებოდით? ახ, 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 მოუხვიე ბიჭო. ანუ მოხვევას უხვევდი არ უხვევდი. რა ავარია იყო? აი მოდი დავტოვოთ რა, მაგრად მეზარება ეხლა ახლიდან ასვლა.. ისევ ამ სიჩქარეზე. ერთ ომს, ჯერ ხმამ. როგორც გითხარით, არ მომწონს ეს მანქანა საერთოდ. უბრალოდ უფასოდ მადებს და რა ვიცი, რასაც უფასოდ გაგზავს უნდა იქნა. კაი. ლუკა გამოიწე ისვრის. ნუ შეხვედი მანქანაში. ესე. ეხლა ავარიულებს განახებთ. ნუ ჩვეულებრივი ავარიულები, არაფერი განსაკუთრებული. ფარებიც, ნუ ჩვეულებრივი. საერთოდ არ მომწონს. აჰა, უკანა ფარებიც. ტორმოზის ფარები. დაბლაც აქვს, აი აქაც აქვს და მაღლაც აქვს. კაი, გვეყოფა. ესეთი მანქანა არა. საოჯახო მანქანაა, დიდი არაფერი. ეხლა ჟიგული. ჟიგული, რა? კი, არ დადა. კაი, ესე ჩვენი უმაგრესი მანქანა. დაჯე ბიჭო. რას ვერ ჯდები, დაჯე. დაჯე და ძღივს. ერთ წამს ჯერ ამის ხმა. აუ, ეს რა იყო? ეს რა არის ბიჭო? რა? საწრუპი ჩაუდეს რა არის ბიჭო ეს? ამას შეხედე. საწრუპი აქვს. ეს გლუჩიტელია? ვაუ, 4000 აბაროთზე კი მუშაობ, რა გინდა ჩი? ნუ საწრუპი. ერთ წამს აბა არ გავუშვებ აბა და რამდენ ობაროთზე ავა მაინტერესებს. 4130 აბაროტი რა. კაი, წავედით ბრუნი, მოდი ესე ვიტყვი. წავიდა სპიდ ტესტი. ავარიულებსაც ერთად განახებთ, ესეთია. წინიდან ესეთია. ფარები, ესეთი უმაგრესი ფარები. განათო ჩი. ისეთი ჯვართ რა მიცავს. კაი, წავედით. ესეთი მაგარი სალონი. ძალიან მაგარი სალონი. ოხ, ჩემი გული გამისკდა ეს რანაირი ხმა იყო. ლუკა, შენი აზრით ეს მაინც რამდენზე ავა? მგონი 300. ან 200. რა 300? ჟიგულით 300-ზე ვინ 180 მგონია მე. მე 200. მე 180. ნახოთ ვინ უფრო ახლოს იქნება. 140. 150. ერთ წამს ჯერ არ ყოფილა. 159. აუ, 150-ზეც ვერ ადის? აი, მაინც მე ვიყავი ლუკა ახლოს, იმიტომ რომ სულ რაღაც 31 კილომეტრით ავცდი. კაი, გადავაყენოთ ისე. ოპ. ესეთი მაგარი მანქანაა. გიჟი მანქანა ეს. არ კი არ გინახე, მაგრამ მე ვანახე. ვანახე. კაი, ჩართე მიდი ლუკა. ესა ეს უკანა და ესეც წინა რა. ესა ფარები. ძალიან ლამაზი ფარებია. ეს. ესეა რა. ჩააქრე ფარები? ესე ესე კიდევ იმაში რო. არა. ეგ გამოტრიალების ღილაკია ლუკა, გეშლება რაღაცაში. კაი, მიდი, მიდი. გათიშე ფარები. გათიშე ბიჭო. ფარები. ფარები გათიშე. ეგ არის, ვსო. კაი. ეხლა შემდეგი მანქანა არის ულეგენდარულესი მანქანა. ოღონდ წინა წამყვანია, არა და უკანა წამყვანი რო იყოს რა კარგად იდრიფტავებდა. ეს არის ძალიან მაგარი მანქანა. ძალიან. ლუკა, გადი იქეთ. არ დარდე რუზე იცი. თვითონაც ვეჯდება. გივჯვდებიან ბიჭო. ავარიულები, პირველი, ძალიან ჩვეულებრივი ავარიულებია. ეს მაგერი ისენია. ფარები. ფარნები. კაი. ეს სალონი. ძალიან კაი სალონი აქვს. ესე ძველებური ახლა. ბიბინი. ჩვეულებრივად. ოჰოჰო. აი ამის დრიფტი ხო ხვდებით რა იქნება. უა ხო მაგარი ხმა. კი. მე წინა წამყვანია, ერთი ეგ არის პრობლემა და მერე უნდა გადავიყვანო რა უკანაში. რო წავიდეს დრიფტები რა, ესეთი დრიფტები, აი ესეთი. ეხლა ძალიან კარგად ეჭიდება და ზუსტად ვერ დრიფტავ რა. წინა წამყვანით დრიფტი არც ისე კაი. ნუ კი დრიფტავენ, მაგრამ არა, ჩემთვის არა. ლუკა, შენ რა გონია, რამდენი იქნება აქ? ამის სიჩქარე. მე მგონია 210. მე 209. რა 209 ბიჭო, ეგრე არა. წესიერად ახლა. ერთი იმით არ არის. ეგრე არ ხდება. აი, მაშინ 200. რა? 208. ვერ არის ეს ბავშვი კაი. კაი, 208 თქვა. 207, 208, 209, 210, 211, 212, 213, 213, 214. ბოდიში პატარა ხარვეზი იყო, მაგრამ კილომეტრებს, ანუ 220 კილომეტრი დადო. ხარვეზი იმიტომ იყო, რომ 1000 პინგი ქონდა, პინგი ვინც არ იცის, ის რა ქვია. ერთ წამს ლუკა, მოცადე. ინტერნეტის ეს არის რა ქვია, სიხშირე, როგორ ვთქვა. ნუ აი ამ მანქანამ, ამ ლეგენდარულესმა მანქანამ დადო 220 კილომეტრი საათი. ძალიან მაგარი მანქანაა რა. შემდეგი მანქანა ეს იქნება Toyota, რომელიც დიდად გატესვა ეს ის არ მაქვს. Toyota რა. ამის სიჩქარის გატესტვას მგონია რომ აზრი არა აქვს საერთოდ. რატო? ბიჭო, ჩვეულებრივი მანქანა ესეც. გადმოდით. მე გავტესტავ. ჯობია. მაგრამ სიჩქარეს არა, იმიტომ რომ მეზარება. იმიტომ რომ კიდე რამდენი მანქანა მყავს? ორი მანქანა მყავს სატესტი. კაი. ესეთი ავარიულებია. რატო არ ითიშება? ლუკა სინათლეები რატომღაც არ გვეთიშება? თიშება. არ ითიშება. ჩემთან არ ითიშება. აჰა, всё გაითიშა. ცოტა ლაგია. სადღაც 7000 პინგი გვაქვს. ახ, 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 ეს ცუდია. კაი. ერთ წამს პინგებმა დაიკლოს. კაი. რა ვიცი რა, არის რა მანქანაა რა. ერთ წამს ბანემ სალონსაც განახებთ. რა გინდა, კაი სალონი აქვს ბიჭო. კაი სალონი აქვს. ჩვეულებრივი სალონი. კაი. სო რა. ეს მანქანა არის რა. კაი, ეხლა ლუკა შენი მანქანა. ლუკა, შენი მანქანები უკვე. მოდი და ჯერ პირველი დავასპავნოთ, მოდი. გაჩერდი. ერთ წამს, ერთ წამს. პირველი მანქანა არის ეს. ერთ წამს ჩემ მანქანას გავაქრობ. შენ არ დაждე, შენ არა, შენ არ დაждე. შენ არ დაждე. ჩემი მანქანა. შეიძლება რომ გავტესტო? მე ხმას მივარ. აი ძალიან მაგრად გვანახა ხმა. წავიდა. მიდი დაიწყე. დააჭირ, დააჭირ. მე ვიდრე დააჭირ. კაი ხმა აქვს. კაი, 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 გეყოფ, გეყოფ. მაგარი ხმა აქვს. გადმოდი. აი ესეთი მაგარი სალონი გვაქვს. და ბოლოს მივანახებ. მივატარებ. ესეთი ძალიან ლამაზი მანქანა. ოხ. ამაზე რატომ მოიკიდები? მე ვიდრე დაჯექი. წამს უარიულები ესეთი წერტილებად არის უკან, რაც საინტერესოა და ლამაზია. ესე. წინა ფარები ჩამქრალი ძალიან ლამაზია ბიჭო. ესე და ესე. აი მოდი ჯერ ჩავაქროთ. განახებთ ეხლა, აბა თუ დრიფტავებს, ერთი მაინტერესებს. არა, 4-4-ზე როგორც ჩანს. კაი, წავიდა. ესე, ესე, ესე. ბიჭო, ძალიან კარგად დადის ეს. 200, ოხ, ჩემი გაჩქა რაღაც. თან ანათებს შიგნით. შიგნით ანათებს ეს ყველაფერი. ლურჯად ანათებს, ძალიან ლამაზია. ლუკა, სალონი შეცვალე თეთრში და აი ძალიან ლამაზი იქნება. 302 გადაურთეთ. რაღაცა მერვე სიჩქარეს ვერ ვგრძნობ. მეცხრესაც ვერ ვგრძნობ. ეს მერვე და მეცხრე სიჩქარე ალბათ რო გააძლიერებ, მერე ამუშავდება. 300 ავიდა. 315 არის მაქსიმალური სიჩქარე, აი ამ უმაგრესი მანქანის. კაი. მოდი, კაი, გვეყოფა, გვეყოფა, არ გადავწვათ ეს მანქანა. ეს მივყვენოთ ახლა ამას წინ მანქანას, აი აქ. ეს. კიდევ, კიდევ, კიდევ. არაფერი არ მომხდარა. არაფერი არ ავეტაკეთ. ხო, არა, საერთოდ არა, კაცო. არ დავტაკებულა, აი. საერთოდ აქ არ მისულვარ და მერე არ გამოვედი, კაცო. ესეთი ულამაზესი მანქანაა. ფარები. ლუკა, ბარემ მიდი ეხლა. ბოლო მანქანა. და უმაგრესი. გადმოდი ბიჭო. ჯერ ბოლო არა. კიდევ ერთი. ბოლო. კიდე ერთი, ანუ ბოლო. არა, არა. ბოლო მანქანა. ეს ბოლო მანქანა. გაჩი, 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 ნუ ხტუნაობ ლუკა. არ არის საჭირო ხტუნაობა, ვიცი რომ ძალიან კაი მანქანაა, მაგრამ არ არის საჭირო. კაი, გაჩერდით, გაჩერდით. კაი, თუ თავისი მანქანა, მოდი ვაცადოთ. მიდი, დაქოქე, ბიჭო, დაქოქე. სანამ ეს დაქოქავს, მოდი მე გეტყვით რომ ერთ წამს ლუკა მაცადე. ერთ წამს ეს თურმე მართალი ყოფილა გაბაგულია თვითონ თავის მანქანა. გადმოდი ბიჭო მანქანიდან. έρα. მას როგორ ნახე? გადმოდი, არა, ჯერ არა, შენ აღარ დაждე, არ დაждე მან. ლუკა არ დაჯდე. ხმა არ ექნება როცა. არ დაჯდეთ. არ დაჯდე. ჯერ არ დაჯდე. თუ დაჯდები, იცოდე გავთიშავებ იმას. კაი. უსაფრთხოდ ვართ. რისი თქვა მინდოდა? დაალაიქოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ არხი. დააკომენტარეთ შემდეგი რა თამაშია დავიღოთ, თუ გინდათ Roblox-იდან რამე თამაში, ან კიდე ისე. ან PUBG. ან PUBG არა. ხო. ეს არის კორვეტი, არ მithქვია, კორვეტი რო არის, იცი, მოიძი. ეს არის კორვეტი. ლამაზი კორვეტია. განახებთ, მე განახებთ. მე განახებთ. ვიცი? აი არა. აქ არა აქვს. აა მე რო ვზივარ არა აქვს. ლუკაზე რაღაცა ალერგია აქვს ამ მანქანას. აი დაჯექი ლუკა დაჯექი. მოდი ახლა. მე ვანახებ ხმას. იმედია. ხმა რო დაჯექი ხმა არ ექნება. ჩემზე ალერგია იმედია არა აქვს. მას დავაწექი. კაი. არა აქვს ალერგია ეხლა. რულზე ანუ ლუკა არ უნდა იჯდეს. უნდა. თორე ალერგია აქვს მანქანას. კაი, უკან გამოვიდეთ. ესეთი. კაი მანქანაა. ესე ცრიალობს, ძალიან კარგად ცრიალობს, მე მინდა გითხრა ლუკა. კაი მანქანაა. ან შეიძლება იმას დავაკეთოთ დონატი. ანუ დონატები გავაკეთოთ? თუ დამო. გადმოდი და დადექი გზაში თუ გამომივალ. იქნება ერთი მაინც გამომივიდეს, ეხლა მანდ ძალიან ვერ კაი არ ჩანს. ოპა! ერთი მგონი გამოვიდა, ხო იცი შენ? მოდი შეგვიძლია თქვენ. ერთ წამს, ერთ წამს, ერთ წამს, ერთ წამს. ძალიან ძაღლი გავედი იქეთ ერთ წამს. კაი, მგონი არ გამოდის ლუკასთან ერთად. არა, იცი გამოვიდა. ესე გავიტანოთ ლუკა. უნდა დამიდე, იმიტომ მე არ ხვდები. აპ! წავედით ეხლა, სულ, წავედით, წავედით. დაგი, არ დაგაზრა. ესე ლუკა, ლუკასთან ერთად თან ვითამაშოთ ესე ცოტა. ეხა წაი, ძალიან გასართობი მანქანაა. არა ხო. დაგიტირე. ძალიან გასართობი მანქანაა. კაი, დაჯექი, აღარ გვინდა. წავედით ეხლა ტოპ სპიდი ანუ მაქსიმალური სიჩქარე გავტესტოთ. სალონი ანახე? სალონი, ესეთი მაგარი სალონი აქვს. რა თქმა უნდა, ლუკა თეთრ-შავი ლუკა აღგრძის, როგორც ყოველთვის და ლურჯი თმებით, რა თქმა უნდა. აქ არის, სულ აქ არის, სულ ჩვენ გვერდით არის. არსად არ წასულა ეს ჩვენ თეთრ-შავი ლუკა. წავედით, წავედით. ესე პირდაპირ 200-ზე. ისა იკა. იკა. ეს წავედით ჩქარა. მოდი ვტოვოთ, ვაიმე, ვაიმე, არა, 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 არა. კი. წავიდა. რამდენ შედარ? მიდი, 300-მდე ავიდა, 300. 310, 315, 320, 330, 300, 3, 3, 3, ვაიმე! დავაიაიკო. ძალიან ჩქარა მიდიოდა. არა კაცო, არაფერი არ მომხდარა, მოდი ერთ წამს გადმოვიდეს. არაფერი არ მომხდარა. ვინ დააყენა ეხლა ეს ტრაილერი აქ, ჰა? რომელი ნორმალური აყენებს ტრაილერს შუა გზაში ჩემი ნახე სადა აქ თანდაყენე. დამპალი ვიღაცაა ბიჭო. სპეციალურად დამიყენა, გაიგე? ნუ შეიძლება დაუფრუჭდა ამას. ამდენს უფრუჭდება კი მაგრამ. კაი. არაფერი არ მომხდარა. რატომ გაქვს ავარიული ჩართული? არ ვიცი. ნუ არა ვაჯახოთ ხე რა. კაი, ტვინი წაიღო უკვე. წავიდა. წავიდა. მოდი პირდაპირ მეოთხეში გადავრთოთ, იმიტომ რომ ისე ცავა. და მეექვსეში. მეექვსეში წავიდა. არა, კაი, ხო, მეხუთეში წავიდა, ავიდა, ავიდა, მიდი, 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 მიდი. მიდი. მეექვსე წავიდა. ეგ არის. Let's go, let's go. შევიდავ. 320 300, მიდი რა. 300 რაო. დაიჯექები. ვაიმე. არ შემიხედია მაპს უყურებდი. რუკას უბრალოდ. 337, 336, აუ დაბლა ჩამოდი. კაი, 338 იყო მაქსიმალური, მოდი დავატორმოზეთ, დავატორმოზეთ, всё, всё, всё. როგორც ჩანს, ანუ ეს მანქანა ეხლა რო გავაძლიეროთ, როგორც ჩემ მანქანა ის Porsche გაძლიერებული, ხო? ჩემ Porsche-ზე ნაღდად ჩქარი იქნება, უფრო ჩქარი იქნება. მაგრამ ჯერჯერობით ეხლა რახან Porsche გაძლიერებული მყავს, Porsche არის ამაზე ეხლა ჩქარი, აი ამაზე ჩქარი. ლუკა, დაჯექი შენ მანქანაში. კაი. და ერთი სამახსოვრო ფოტო გადავიღოთ ჩემ Porsche და შენი ეგ ეს. შემდეგ ვიდეოში მან არ ვიცი. არ დაჯდე ლუკა, ჯობია აღარ დაჯდე. ის რა ქვია, არა, არა, რატო წახვიდე? არა, არა. ლუკა აღარა ვყავს. ნუ რა უნდა ვიარო? უკვე. უკვე ვიცი როგორ უნდა გადავიღო. გააჩერე და უკვე ვიცი. ენში ჩააგდე. ოი, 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 ოი. ენში. ხო. ხო, არ მოვხსნი ხო, ხო. და დათავ. წავ შენ მანამდე დაჯექი მანდ. ბიჭო, მოატრია აქ. ჯერ არა, ბიჭო. ესე უნდა მოატრიალდე, ლუკა. არა ხმა არა, კაი. არა. ესე. კაია. კაია. და ეხლა მოვალ შენთან. და დააწექი გაზს, დააწექი გაზს, გეჭიროს, ესე. ეგრე გეჭიროს. ვახ, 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 გავცდი ცოტა. გაზ. ხედავ? ხედავ? კი. ეგეც იცის ცეცხლებს. ლუკა, გადმოდი მანქანიდან. გადმოდი, გადმოდი ბიჭო. კაი. დადექი ესე. სად? ანდა ესე დადექი, ესე, ესე. წამს ესე, ესე. მე აქეთ ვდგები, მე აქეთ ვდგები ერთ წამს. როგორ უნდა დაიმაშო? მე აქეთ მაშინ. არა, ბიჭო. არა, არა. დაინახო. კი. ესე ესე კაია. არა, არა, ესე ვერ გადავიღებ, ესე ვერ გადავიღებ. წამს. გავსწორდებთ. ოხ. ესე. და დავიღიმეთ. აბა, გავიღიმეთ, გავიღიმეთ. ნერვებს მიშლის. კაი, მოდი ერთ წამს სხვანაირად ვქცევ. ოპ. ეგ არის, სიო. სურათი გადაღებულია. შეგიძლია ეხლა იმოძრაო.. კაი, დღეისათვის არ ჩაჯდე, არ ჩაჯდე, არა, არა, მაგ მოძრაობაზე არ გეუბნება. არ ჩაჯდე, თორე ყურებს გაგვიხრიტავს. დღეისათვის სულ ეს იყო, არც ჩემ მანქანაში არ ჩაჯდე, ლუკა. დღეისათვის სულ ეს იყო. გაქრა, დაინგრა. არ დაჯდე. დღეისათვის სულ ეს იყო. მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე. დაალაიქეთ და დასაბსკრაიბეთ და დაუტოვეთ კომენტარი თუ რა გადავიღოთ შემდეგი. კარგად. გემშვიდობებით და მომავალ შეხვედრამდე. და მავალი შეხვედრით ან შემდეგ, რა ვიცი. შემდეგ ვიდეოში შევხვდებით. აი ამ ულამაზესობის ფონზე გემშვიდობებით. კარგად. აი ამ ულამაზესობის არა. კაი, მომავალ შეხვედრამდე.